გრძელდება ეთერში ძვირფასო ბიბინოლოგებო ადამიანებო, რომლებიც ჩვენთან მოხვედით. დავალოდებით სტუმარს, ძალიან საინტერესო სტუმარს. მოკეთ სუპერ მსახიობი ადამიანი, რომელმაც შეასრულა ძალიან მნიშვნელოვანი როლი. წარდგენელი, ისე ყოველთვის მინდოდა ეს მოგამი მქონდა, ხო იცი რომ წარადგენელი ხო, მაგრამ წინა სტუმარზე იყო ყველაზე მაგარი. დარარან ტან ტაი მაგის მოგამი მქონდა. და შავიდა ძმა. თავიდან. ოღონდ ის. ისა, რა ქვია? კალიფორნიამ მომიყო ბაზარი არა. წავიდა, მიდი. არაფერი არ დაგინახავთ. არაფერი არ დაგინახავთ. და უკვე სხვა ვიჯაკი მაცომა ჩვენთან სტუმრად მოვიდა ნოდა სინცივე. მოიწონაკე. გვაზე შევჩერდ. ნოდა სინცივე. ანუ კეთიმედია რომ კეთილთვისებიან. ვერსიები ყოლა. იმიტომ რომ ამ ჩემ გვარზე არის უამრავი ვერსია. დაჭიქი ძმა. სინცივე. ვერსიებიც გვაქვს ძმა. აბა. კიდე რა გვაქვს იცი? წყალი პროსტა ეხა ვერ მოვაბით თავი. არა. აქ არის ხოლმე რა ერთი ჭიქა. იმის არის საშუალება ხო? არის საშუალება. ჩავეთენთე. ინეც, მოდი რა. როგორ ხარ? ჯერ ანუ შეგინდა როგორია ეს ყველაფერი? აფორი აქებული, ჯერ მომყვება. რა არის, იმედია როლიდან ცოტა გამოსული ხარ, იმიტომ რომ საშიშროებას განვიცდი. ხო, თორე გინდოდა რომ მეთქი სტუმარი და ერთად დაძერტო, მაგრამ მეთქი როლიდან ბოლომდე რო არ იყოს გამოსული, რა ვიცი. ხო, ექსორი გადაწყვეტილება. იმიტომ რომ მოკლედ ისევა რა, ხო იცი ხოძე, მაინც მოვდივარ, ესე რას გონით ვარ, მაგრამ ეხლა ჩავითენთე როგორც კი ჩავიტენთე. ჯერ ეს აუ რაღაცა მინდა გთხოვო რომ ხელებს ესე ნუშვები რა თქმა უნდა. ესე ვიზაბებით აქ გამარ. ეს მოიცა ესე და ეს. ხო, მაგას ნუ არ. ეს ამოვიდა. ისა. შენ რა ვაფშე ესე რო გეკონტაქტო არა, თმაო იმენა მატიცენ, სახიობი ხარ და უნდა შეასრულო როლი იასნია და. რთული იყო გადაღებები? მოიჭველი იცი როგორი რთული იყო, რომ აი ვაფშე საერთოდ ვერ წარმოვიდგენდი რა ხალხს. იმიტომ რომ არავის არ უთქვამს, აი ხუმრობითაც ხო არის რა, ავაგრა გავხარი იმს. იყო გადაობები რომ რაღაცა ენდი გარსიაზე ყოფილა, ჩემ ამას არ დავმალიხა. მაგრამ ისე ის არ ყოფილა, რომ აუ ის და მიდი გააკეთე, არასდროს არ წარმომიდგენ. ნუ უბრალოდ მოხდა ეგრე, თან გამხდარი ვიყავი მაშინ რა. მოხდა ისე რომ ბახ, აი ეგრე ბომბა. წინასწარ შევთანხმდეთ, რომ სახელი არ ვახსენოთ. ანუ ჩვენ ხო აპოლიტიკური გადაცემა და იმის სახელი არ ვახსენოთ, ანუ უხსენებელი რა, უხსენებელი. ჰერო რა. ხო, რა მეტი რა უნდა ასეო, ბარზე იყო უკვე საუბარი, მეტი უხსენებელი ხა. რა ვიცი, ხო, არ ვიცი. ეს არის გაღიზიანებული რა. პირიქით შენ ჩაგროვ. გაღიზიანებული და ძალიან მაგარი თემა გაქვთ რა. სამსახური. აუ ეგ არის, აი დაბრედვა, იმიტომ რომ გადაღება რომ დავიწყე რა ტიპები მეკითხებოდნენ, რაც მაკაცები არ მოხდა. რა შვები? ეს ხო აქვს სხვა. და რა შვები, რა გადაღება დავიწყეთ რაღაც ეს გაიგეს. მეთქი აი ეს პრეზიდენტს თამაშობ, არც ის რომ რა, სხვა. რა ჩალიჩო. აი ესეთ პონჩი. ეგეთი ტიპები არ ყავს ახლობლოში, რა შვება თავის პონჩი რომ ჩალიჩო. დღეს გავიცანი ტიპი რა და საუბრობს ტელევიზიაზე როგორიც აი მაგ თითქოს ტიპმა აწყო რა სტრუქტურა ყველა ტელევიზია აწყო საუბრობს და დავინტერესდი რა და მეთქი რომელ ტელევიზიაში მუშაობთ მეთქი რაღაცა არა იცი ისეთ პონჩიო რა და ვერ ბევრი წერტილი და მრავალი წერტილი და ისეთ პონჩი რა ანუ ყველაფერი თავის პონჩი თქვენ წეგან თონის პური და იგი პირველ აღზე მუშაობდა ყველა იცი რა მაინტერესებს რა მინდა გკითხა რომ აი ლაშა რამიშვილი ყავდა სტუმრად რომელიც ასევე თამაშობს სერიალში ეშმაკის ადვოკატს ხო და ანუ აი შენ და აი ლაშა ყვებოდა რომ ყოფილა სიტუაციაო რომ აი ქუჩაში მოხდებიანო რომ აი რა შეგაფუჭო აი შენ შემთხვევაში თუ ყოფილა რომ აი ანუ გასაგებია შეება დადებითადაც შეხვდა შეაფასო შენი სამსახიობო ნიჭი მაგრამ როგორც აი პერსონაჟის მიმართ უკმაყოფილება რომ იყო ესეთი იყო აიავლაბრის მეტროსთან ვიღებდით სცენას რა მთელი ჯიპები დაწვა და ხალხს ხვდები და უნდა ჩავიდე მეტროში
შევარდა ხო სიგნალებით გადაყრა ჩიჩიჩი კარები გაიღო რა კარებს გადმოვდივარ ესე რა ტიპი დგას რა იქით ჩვენი მასოვკა არ იყო უბრალოდ კაცი იყო და აავლაბრელი ეს დააბრუნდა ამის კეთილებს და მე ეს ვერ გავიდე მაგრამ ტიპებმა მითხრეს და ჩვენმა რა ქვია სტაფორო ნოდა რომ შეგაგინეს და იღინია რაღაცა შემაგინეს მეც მიყვარს მეთქი რა არა შენ არა აბა მეთქი იმას მეთქი მაგინეთ ოსკარიც ეგარი და ერთი ეგეთი სცენა იყო კიდე მანქანი სანამ შემოვიდოდი რეპეტიციას გავდივარ და გოგას ვეუბნები ბატონ გოგა ხანდრავაშო ბატონო გოგა აი ესე რომ ცადო მეთქი შუშა ჩამოწევლია აი ესეთი რაღაცა იმითი რა ჩვენ ანუ ეს რომ ცადო ცადე რა ცადე რა ეკურებს ცადე ამ დროს ეს ახსნა ისინი მიდა ბიდის ამ ჟელობა გაუცვალე ავდგები ხო შეიძლება და ქალი მოდის დაძარღული რა იცი როგორ დაძარღული ის არასდროს არ მოითენთება ხო მილოს ჩანთები ესე მოდის ჩამოსდის ეს დაღლი ოფლის მოდის ესე მოდის და უცებ მე ოსკარი ოქლოს გოგს აი მოდი გაჭირდა და უცებ შემოხდა ბატონო გოგა ესე გამოდიშა აი ეს გამიჩავეთ და გამიხარდა და მე იქ რო ჩავედით ხო საერთოდ მეტროში იმიტომ რომ ერთი ჩვენ აღებული ქონდა ერთი ვაგონი ჩვენი მასოვკით იმიტომ რომ იქით რო შევედით ცენტრალური მასე უკვე სადგურში და ხალხი მოდის გამოდის მე გამიყვარხართ ყველა რო გამოდივა როგორ რა უცებ ხალხი მოდის აპავი და ავტომატებით ეს დიკან თავარი ანუ რა ჰეროს რაღაც ისეთი დამოკიდებულება ქონდა ცოტა ვერ ქონდა თვათ კაი დამოკიდებულება ეს ბაბულიკა ამანდასთან რა და მაგ შემთხვევაში თუ ყოფილა რა აი რაღაც უთხავთ აგას რატო ჩამაშობ ჩემი აუ ყვაროლი არისო მოდივარ აი წვიმს რაღაცა დაღლილი მოდივარ ვახტრიონზე და უცებ ტორმუზე დუცო და ვაბასავდა რა ხავის მეიკერის და ცოტა პრიატული მებია და ელო და ყურიშო და აუ მეთქი ეხლა ჩამტენეს და აუ ამ კენწელს მეთქი აი ცი როგორ ცხოვრება რო გადაგივს აი ესე დავტოვნიხდი რა და აი ესე გავიხედე და ესე წამო და აი ცი როგორ აი ეს ხო ჩაგდებული რაღაც საოცარ პლასტიკა ცოტა ხანდა მეც შევიცვალე პლასტიკა უკვე და აი ვიწყებ ამას რა და მაგარ საქმეს აკეთებ აი აქედან პლასტიკა მაგასა მემატიან აი პროსტა იმ ობრაზის ტიპი რომ მემატიანესი მემატიანი შენი რა აი წამოსვა მართლა მაგარ მადლობა ყველას მაგრის კომპლიმენტი საერთოდ ყველა კატეგორიის ადამიანის არა მაგარ საქმეს აკეთებ ძალიან კაია რომ ძალიან ღრმად ჩაწოდა ამ ამბავი ზედაპირულად კი არ მიუძა ეს ვინ ითამაშე და ხო მაგის აკიცა ჩემი ხირა დარი ხოლმე თქვათ როცა მსახიობები რაღაც როლის შესასრულებლად ემზადებიან თქვათ აი ცნობილი ფაქტია რომ თქვათ ჯეკ ნიკოლსონი რაღაც გიჟებთან ერთად ცხოვრობდა და 1000 რაღაც რა თქვათ რომ აფრიკაში გორილასთან ერთად და რაღაც აი შენ შემთხვევაში ლაბირინთში იცხოვრე ცოტა ხანში კოლუმბიაში წახე ცოტა ხანში და ჩემ შემთხვევაში ხა მე წონაზე გავაკეთე აქცენტი მთელი მუღამეს პიჯაკი და მთელი ამბავი და არ უნდა იკურებოდეს ხო ერთხილზე და რაღაცა უკარო ეს მთები რო გაქვს ეს იყო რა აი სამზარეულოსთან ვიმეგობრე რა ქართულთან ჟურნალისტები მეკითხები როგორ მოიმატეთ რა ქენი ხალხი ხდება მეთქი ხარ რა უნდა დავჯექი ღამე იქ და სახლში როგორი ის მქონდა იცი უკვე თავისუფლება რომ დედაჩემი რო შემომისწრებდა 3 საათზე ნოტარი იქ და მაინც და მაინც დიაგონალურზე იყო ის ქვაბები ეს დადეცი ერთს რომ მოკიდა ხმარი ხო შემოვიდოდა და ხო შემოვიდოდა როლზე მუშაობ საარმატო როლზე მუშაობ იკის დაგდებაზე პირდაპირ იუნეულ თემაში ხო იკის დაგდებაზე ხა მაგას ვარჯიში ჩვენ დაგეხმარებით აი აქედანვე დავიწყებ ჩვენ დახმარებას მაგრამ აუ მაქსიკეთეს თუ ისო ხო იცი რომ ყველასთან თამაშობ კი არა მე მივხვდი მაგას გინდათ რამეს რო უყურებ ვიცი რაღაცა კი ბატონო და იცი რომ ერთგული მაყურებელი ხარ და იცი რომ ყველასთან რაღაცას თამაშობ და იცი რომ უნდა გავერთო დავიწყოთ აქედან გავერთოთ ეხლა გავერთოთ 2 3 და 80